ხო კარგია, ჩვენ ესთეტიკას ვსწავლობდით, ეთიკას, სილამაზე იყო ერთ-ერთი თავი, მაგრამ ლამაზ ადამიანში არ გინახავთ თქვენ ბოროტისული? ანუ მან მოიყვანა ჯერ ლამაზი ფორმის ადამიანი, ხო? დიახ. და მე როცა ეს ბოროტისული გამოჩნდა, მე უკვე გვიანი იყო თქვენ იქიდან წასვლა. უკვე ჩაჭერილი ხავთ შამ ენერგიის მეშვეობით. მიხვდით, ამიტომ ცთუნება ნებისმიერი გინდა საკვებით იყოს, გინდა ადამიანით იყოს, გინდა სხვა. ეს უკვე შავი ენერგია, მაგრამ ადამიანი ამას ან იშვიათად ხვდება, ან ძალიან გვიან, სამწუხაროდ. სხვა შორის, აი ვწუხარ იმაზე, რომ მაინც არ არის სათანადო პროპაგანდა ფენშუისა. იმიტომ რომ აი ბერმა მაგალითად არ იცის ჰონკონგი რომ აშენეს მთლიანად ფენშუისტება, რომ იქ არის სასწაული ინტერკონტინენტალის სასტუმრო, რომელიც კოტრდებოდა და დრაკონის ბილიკიც არის დღეს და ეს ისტორიები არ იციან გესმის და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი კარგი იქნება სხვა შორის ზოგჯერ შეიძლება მარტო თუ დაჯდები სხვების გარეშე და რაღაც საინტერესო ასეთ თემატიკას მოუყვები ადამიანებს უფრო მეც გაიგებენ ფენშუის ისტორიული თუნდაც რაკურსებით მეხვდი უფრო მეტიც ჩინეთში შემოკარგებო ეხლა ღმერთმა გვაშოროს ასწეს მერე მაგრამ როცა ასე ვთქვათ გარდაიცვლება ადამიანი იქაც კი ითვალისწინებენ შემოკარგება რომელ მხარეს უნდა იყოს ეს კუბო და როგორ მოთავსებული ასე ვთქვათ ესეც კიდე ცალკე დეტალია რომ ისი სული ინკარნიდეს და სწორად მოვიდეს და ეს არის ინური და იანური ფენშუი განსხვავდება ერთი არის ცოცხლებისთვის და ერთი არის მიცვალებულების